გამარჯობა. Ვიდრე ვმუშაობთ ან ვისვენებთ, ვაქებთ თუ ვაკრიტიკებთ პოლიტიკოსებს, ერთად გადავალოთ თვალი გასული კვირის მნიშვნელოვან თემებს და მიმოვიხილოთ, რა კანონპროექტებზე მუშაობენ საკანონმდებლო ორგანოში, რა ინიციატივები აქვთ საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრებს, რაზე თანხმდებიან და რაზე კამათობენ დეპუტატები. Როგორ მუშაობენ ჩვენი რჩეულები და რა საკეთებენ ისინი ჩვენი უკეთესი მომავლისთვის, მეორე არხის გუნდთან ერთად მე, ჟურნალისტი ნიკა კაცია მოგიყვებით. Შაბათიდან შაბათამდე დაელოდეთ გადაცემას ჩვენი პარლამენტი. Ჩაშლილი საპარლამენტოს ხდომა, ხელისუფლების პარალიზების მუხარა და ბოიკოტი. Როგორია ოდირის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, რას მოიცავს 2015 წლის ანგარიში და რა ხარვეზებია საკანონმდებლო პროცესებში. Პარლამენტის მიმდინარე და მომდევნო წლის ბიუჯეტი 6 მილიონი ლარით შემცირდება. Ახლა კი ამ ამბებთან ერთად თვალი გადავალოთ გასული კვირის სხვა მნიშვნელოვან თემებსაც. Საკანონმდებლო ორგანოს მიმდინარე და მომავალი წლის ბიუჯეტი 6 მილიონი ლარით მცირდება. Საუბარია არაფინანსურ აქტივებსა და შრომით ანაზღაურებაზე, თუმცა კანონმდებლები ხელფასებს უცვლელი ოდენობით აიღებენ. Შემცირების შედეგად პარლამენტის დაფინანსება 52 მილიონი ლარით განისაზღვრება. Საკანონმდებლო ორგანოს 2016 წლის ბიუჯეტი არაფინანსური აქტივობებისთვის თანხის გამოყოფას არითვალისწინებს. Parlamentul მცირდება 6 მილიონით, მათ შორის 4.5 მილიონი არაფინანსურ აქტივებში და 1.5 მილიონი შრომის ანაზღაურებაში. Ну, გამოწეულია აქტივებში შემცირება იმითი, რომ IBRD-ის ღონისძიებების გამო, რომელიც ჩატარდა პარლამენტის შენობაში, მოხდა პარლამენტში თერიგი სამუშაოების ჩატარება, რომელმაც გამოანთავისუფლა პარლამენტის ბიუჯეტო სახსრები. Საქართველოში საკანონმდებლო პროცესის გაუმჯობესების მიზნით ოდირმა კვლევა ჩაატარა და 2015 წლის ანგარიში წარადგინა. Საკანონმდებლო პროცესების შეფასება საქართველოში დადებითი მხარეების და გამოწვევების გამოვლენას ემსახურება. Საერთო ჯამში საკანონმდებლო პროცესი დადებითად შეფასდა, მაგრამ საუბარია ხარვეზებზე, რაზეც პარლამენტი მუშაობას მომავალში გააგრძელებს. Საკანონმდებლო პროცესის განხილვისას პარლამენტის მთავრობისა და სამოქალაქო სექტორის როლზეც იმსჯელეს. Არასამთავრობო სექტორმა კი წარადგინა ხედვა თუ როგორ უნდა აღმოიფხვრას ხარვეზები, ასევე შემუშავდა რეკომენდაციები საპარლამენტო მუშაობის გაუმჯობესების გზებზეც. Ბოლო წლების განმავლობაში უფრო გამჯოვარლე გახდა საქართველოს პარლამენტი. Მოსახლეობას აქვს საშუალება მიიღოს ინფორმაცია თუ რა პროცესები ვითარდება საკანონმდებლო ორგანოში. Პრობლემა რაც ფიქსირდება თვითონ პარლამენტის მუშაობასთან დაკავშირებით, არის ის, რომ ის უფრო ეფექტური უნდა იყოს აღმასრულებელი ხელისუფლების მონიტორინგის საკითხებში. Მივიღეთ დასკვნა, რომელშიც საუბარია ბევრ მიღწევაზე, რაც საქართველოს პარლამენტმა 25 წლის განმავლობაში მოახერხა, მაგრამ გვაქვს ძალიან ბევრი მიმართულება, სადაც მეტი გჭირდება და არის ძალიან კონკრეტული რეკომენდაციები. Ჩვენ გვექნება კიდევ 3-4 უკვე სამუშაო შეხვედრა და კონკრეტული რეკომენდაციების ასახვა შეუდგებით რეგლამენტში და სხვა კანონებში. Ჩაშლილი საპარლამენტოს ხდომა, ხელისუფლების პარალიზების მუქარა და ბოიკოტი. Საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციის მოთხოვნა უცვლელია. Მართველ ძალას ისინი 2016 წლის არჩევნებისთვის მაჟორიტარული მოდელის სამხარეო პროპორციული სისტემით შეცვლისკენ მოუწოდებენ. Ამის ერთადერთი და მთავარი მიზეზი გახლავთ ის, რომ დღეს კოალიცია ქართული უცნება არსაუბროს ოპოზიციასთან საარჩევნო სისტემის რეფორმირებასთან დაკავშირებით. Იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, როცა ვიყავით ოპოზიციაში, კონსერვატორებთან, ფორუმთან ერთად, რესპუბლიკელებთან ერთად, შევიმუშავეთ სპეციალური ხედვა იმასთან დაკავშირებით, როდესაც მოვიდოდით ხელისუფლებაში, როგორ რეფორმას განვახორციელებდით. Მაგრამ სამწუხაროდ ჩემ კოლეგებს ეს დაპირებები დავიწყდათ და დღეს ურჩევნიათ კონფორმისტულ გარემოში იყვნენ, შეინარჩუნონ თავიანთი პოზიციები და ის დაპირებები, რომელიც მათ გაცეს, არ შეასრულონ. Ჩვენ გამოვიყენებთ ყველა პოლიტიკურ მექანიზმს იმისთვის, რომ ვაიძულოთ უმრავლესობა, რომ წავიდეს გარკვეულ დათმობაზე. Სამწუხაროდ სხვა გზა არ არის დარჩენილი. Ერთ-ერთი მთავარი თემა არის საარჩევნო კოდექსი, რა თქმა უნდა, რაზეც ჩვენ
ძალიან ინტენსიური მსჯელობა ჰქონდა, სრული კონსენსუსი არის უმრავლესობის გარდა საპარლამენტო, არასაპარლამენტო, არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის. Უბრალოდ კიდევ ერთხელ ბიძინა ივანიშვილი და მის მიერ დანიშნული პარლამენტი გვეუბნება, რომ ჩვენ ესე არ გვინდა, ჩვენ სხვანაირად გვინდა. Საპარლამენტო უმრავლესობას აქვს ვალდებულება გახსნას წდომა. Საპარლამენტო ოპოზიცია სხვა რამე ახლა ვთქვა. Sora tu imaginea, cui am urat imaginea, tu armi imaginea, amatuim, sa parlamento praxis, escmedeba, ma gram, ma gram, tu pleba, ak, dar ga iarna registrația, cerge robit reglamente, a mi sa șoaleba si izleva. David Usupashvilma is 10 deputati da asakhela, romlebits parlamentis khdomebs ojakhuri mdgomareobis gamo qvelaze khshirad atsdenen. 10-dan 6 natsionaluri mozdraobis tsevria, erti damoukidebeli deputati, 3 ki umravlesobis tsarmomadgeneli. Parlamentis tamjdomare saprotseduro sakitkhta komitets mimarta. Dadgenil normebshi tsvrileba shevides da ojakhuri mdgomareoba sapatio mizestan uskhidan amoiqon. Chveni reglamentit gansazrulia, rom parlamentis tsevrs sheuzlia სხდომა გააცდინოს და ეს ჩაითვალოს საპატიო მიზეზად, თუ ოჯახური მდგომარეობის გამო ის ვერ ახერხებს სხდომაზე დასწრებას. Ოჯახური მდგომარეობა, მოგეხსენებათ, არის ძალიან სერიოზული თემა, ყველასთვის ძალიან გრძნობიარე, მაგრამ აქ რამოდენიმე თემაა. Პირველი ის, რომ არ ამგონია, რომ პარლამენტის წევრები და ჩვენი ოჯახები რაიმე განსხვავდება ნებისმიერი სხვა საჯარო მოხელის და მისი ოჯახისგან. Და თუ სხვა შემთხვევაში ოჯახური პირობების გამო სამსახურის გაცდენა არ ითვლება საპატიო გაცდენად, გარდა უიშვიათეს შემთხვევებისა, მაშინ არ ამგონია, რომ სწორი იყოს პარლამენტის წევრებს ჰქონდეს ეს პრივილეგია. Მაგრამ გაცილებით თულადაა საქმე, თუ ჩავხედავთ სტატისტიკას. Და მე უბრალოდ ამოწერე 10, ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო ხშირად გამცდენი ჩვენი კოლეგა ოჯახური პირობების გამო, ოჯახური მდგომარეობის გამო, ვისაც გაცდენილი აქვს 60 და მეტი ხდომა. Და მე შეგახსენებთ, 60 და მეტი ხდომა, ეს არის 3 სესია, ანუ გადაბმულად. საშემოდგომო, საგაზაფხულო, ანუ წელიწადნახევარი ფაქტიურად, ესე იგი ოჯახური მდგომარეობის გამო ვერ გვესწრებიან კოლეგები. გიორგი ვაშაძე, 66 ასეთი გაცდენა აქვს ოჯახური მდგომარეობის გამო. Ენზელ კოიანი და ზაზა კედელაშვილი 74-74 გაცდენა ოჯახური მდგომარეობის გამო. როლანდ ახალაია 80 სხდომა აქვს გაცდენილი. დავით ბეჟუაშვილმა 82 დღე ვერ მოახერხა ჩვენამდე მოსვლა, იმიტომ რომ ოჯახში ჰქონდა გარკვეული მდგომარეობა. ოჯახური მდგომარეობა, მოგეხსენებათ, ეს შეიძლება იყოს სასიხარულო, შეიძლება იყოს პრობლემური, მაგრამ ნუ აი ასე. გოდერძი ბუკია 91 გაცდენა ოჯახური მდგომარეობის გამო. გოგი ლიპარტელიანი 93 გაცდენა. რამაზ ნიკოლაიშვილმა 94 ჯერ ვერ მოახერხა ჩვენამდე მოსვლა ოჯახური მდგომარეობის გამო. აზერ სულეიმანოვმა 96 სხდომა ვერ მოახერხა ჩვენთან ყოფნა ოჯახური მდგომარეობის გამო. კობა ნაყოფია არის რეკორდსმენი, 101 დღე მან ვერ მოახერხა პარლამენტში მუშაობა სხდომაზე ოჯახური მდგომარეობის გამო. Ახლა აქ მე მგონი სიტყვები უბრალოდ უადგილოა, იმიტომ რომ თუ ასეა საქმე, მაშინ უნდა ჩვენ ვიყოთ მათთან, ჩვენს კოლეგებთან, ასეთი გაჭირვება თუ აქ ვინმეს, ან თუ ასეთი სიხარული აქ ვინმეს ორი წლის განმავლობაში ყოველ დღე ოჯახში. და მე მესმის, რომ ჩემი სიტყვები ცოტა არ იყოს ცინიკურად ჟღერს და თან ისეთ ცნობიერ თემაზე, როგორც თითოეული ჩვენგანის ოჯახია და ოჯახური მდგომარეობაა. მაგრამ როგორ ჟღერს ეს ციფრები და რაზე მეტყველებს ეს ყველაფერი, მე მგონი აქ უბრალოდ სიტყვები ძნელია ამისი აღწერა. მე მოგმართავთ, რომ ეს საფუძველი, როგორც ხდომის გაცდენის საპატიო საფუძველი, ოჯახური მდგომარეობა, იქნეს ამოღებული პარლამენტის რეგლამენტიდან. ჩვენ გვაქვს მივლინება, ჩვენ გვაქვს ავადმყოფობის გამო პრობლემა, როდესაც გვაქვს, ჩვეულებრივი ადამიანები ვართ ყველა, და ჩვენ გვაქვს ისიც, რომ თვეში ერთი სხდომის გაცდენა არ ითვლება არასაპატიოდ, ანუ ერთი სხდომა პარლამენტის წევრ შეიძლება
Oțios. Hoja horugdo mare obisgamo tu, schwarai mesgamo, cât ste nada, am istoris arari art sancția, dar art schwa problemă. Absolutură, că să gebea parlamentul este harugdo mare spodan, raimeneri, gamartleba da, garcol, gonițe, bebismi, doa, imi sunt dacă și rebușe, forum este problema. Cum e vedut cu vreo statistică, bolul este trezgan malopă și parlament, și un țire sub smonațile obisgareșe, forumi, ihom, holot, tot stomase. Te este tot hristoma, mi-am gândit să le încarcați titori, obeto, stațele, ușem, trebuie, ertiho, sa constituția de uzene. Să s-a martlos, tașdomar se dat ceruri, dar ceva da, meot haicom, taurobi, dam ceva. Ra ce e am gatsteneb, mi-am umhrevaro, ogeahuri, gomare obisgamo, gatsteneb, gaukundes, da, ihos realuri, mizeze, mititebuli, ogeahuri, gomare obisgamo, gatsteneb, icereba, ikeda, gaum din arero, baton, ma usupaș, nu e standard de am cutra. Drez dilit, mi-am vechavi, mani sa ai un șho, holam cargatsi, ce e gizgliat, nahot, jurnaliste, ce e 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 ce Arceptuali, s-a cerut upirate soba, mi-o engem, o cala captain și hodras. Da, imi zgamo rom, a sapatio, ceai tualo, situația comitetului, schtomazero, arvihavi, kiverdam cero, vanis raion și vihavi, musahle obastan și hodras. Arame, tu ne dați cero, ogeahuri, pirove, zgamo, amașiam, tavari problema. Საქართველოს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე, რომელიც ბოიკოტის მიუხედავად პარასკევს უმრავლესობის მიერ შემდგარი კვორუმით ჩატარდა, 30-მდე კანონპროექტი დაამტკიცეს. აქედან 78 ხმით მიიღეს კანონპროექტი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ, რომელიც ძალადობრივი ქმედებისკენ მოწოდებისთვის პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. ასევე ერთხმად მიიღეს კანონპროექტი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების შესახებ, რომელიც სისხლის სამართლებრივ და ადმინისტრაციულ სამართლებრივ სახელმწიფოებას აწესრიგებს 77 ხმით 6-ის წინააღმდეგ მიიღეს კანონპროექტი მაუწყებლობის შესახებ, რომელიც ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლისთვის აუცილებელი სამართლებრივი ბაზის შექმნას ითვალისწინებს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის საკითხზე მსჯელობა თითქმის 6 საათი გრძელდებოდა. კანონპროექტის განხილვა დასრულდა, თუმცა დეპუტატებმა ვერ მოასწრეს დოკუმენტისთვის კენჭი ეყარათ. კანონპროექტი შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფას საპოლიციო და სახელმწიფო უსაფრთხოების ფუნქციების ერთმანეთისგან გამიჯნას ითვალისწინებს, რასაც საპარლამენტო უმცირესობა მხარს არ უჭერს და ცვლილებებს ფორმალურს უწოდებს. Am canonis mirebit, ჩვენ შევასრულეთ ერთ-ერთ თავად განაპირობს, რომელიც ამჩევას მივეცით, ამ მართულებით სიტუაციის, ასე ვთქვათ, დალაგებასთან დაკავშირებით. Ვფიქრობ, რომ უსაფრთხოების სამსახურის გამოყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება, როგორც ქვეყნის უსაფრთხოების გამტკიცების და განვითარების თვალსაზრისით, ასევე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით. Ჩვენ ვცდილობთ დაგვეწესებინა მეტი კონტროლი შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის და მოსმენებისათვის და ეს ყველაფერი ახლა გადადის უშიშროების სამსახურში, სადაც გაცილებით ნაკლები არის კონტროლი. Ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი ბევრი მიმართულებით. Ეროვნული ბანკიდან საზედამხედველო ფუნქციის გამოყოფასთან დაკავშირებით კანონპროექტის ავტორები საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან კონსულტაციებისთვის მზად არიან, განაცხადა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ და კანონპროექტის ერთ-ერთმა ინიციატორმა თამაზ მეჭიაურმა პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან პარლამენტში გამართულ შეხვედრაზე. აღნიშნულთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს უკვე ოფიციალურად მიმართეს. ეკონომიკურ საკითხებში საქართველოს პრეზიდენტის მრჩეველ გიორგი აბაშიშვილსა და საპარლამენტო მდივან გიორგი კვერენჩხილაძესთან საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარისა და მისი მოადგილის შეხვედრა კანონპროექტის ავტორების ინიციატივით შედგა. ჩვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით არის უცვლელი იმ ნაწილში, რომ ჩვენ თვლით, რომ საკითხზე საჭიროა რეალური კონსულტაციები და რეალური კონსულტაციების ქვეშ ჩვენ გულისხმობთ უპირველესად საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების EBRD-ის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მსოფლიო ბანკის სრულფასოვან ჩართულობას კონსულტაციების პროცესში, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებულ ვალდებულებებს, რომელიც ითვალისწინებს აღნიშნულ საკითხს ევროკავშირის ექსპერტიზას და ევროპის ცენტრალური ბანკის ჩართულობას და უფრო მეტსაც გეტყვით, რომ გარდა ასოცირების დღის წესრიგისა არსებობს სამოქმედო გეგმა, რომელიც დღის წესრიგის განხორციელებას უზრუნველყოფს. ეს არის საქართველოს მთავრობის განკარგულება, რომელსაც ხელს აწერს საქართველოს პრემიერ-მინისტრი
და აღნიშნულ განკარგულებაში ნაცვლად წერია, რომ ეროვნულ ბანკთან დაკავშირებული საკითხების გადასცემის ნაწილში აუცილებლად საჭიროა ევროპის ცენტრალური ბანკის და ევროკავშირის თვალსაზრისით ჩართულობა. მიმართავ მათ ევროკავშირის რეჩიდან დაზღვეული სავალუტო ფონდს, სოფლიო ბანკს, EBRD-ის წარმომადგენლობას. Ну, задварт, вазармот консультациები, მივიღოთ მათი დახმარება. Небесме როგორც ექსპერტების, ისე სხვა ფორმით და მაქსიმალურად გავითვალისწინოთ, ხოლო კიდევ მეორე, რომ არსებული სახით დატოვება ეროვნული ბანკის სტრუქტურის, მე არასურად ვიმაჩნია. Რას მისცემს ამორჩეველს მაჟორიტარული არჩევნების გაუქმება? Რამდენად დემოკრატიული იქნება სამხარეო პროპორციული საარჩევნო სისტემა და რა შეახსენა საქართველოს პრეზიდენტმა დეპუტატებს საკანონმდებლო ორგანოში წლიური ანგარიშის წარდგენისას? Ამ კითხვებით ჩემმა კოლეგამ ექსპერტებსა და არასამთავრობოებს მიმართა. Ამავე თემაზე კი ჩვენ პასუხებს რამდენიმე წუთში საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრებისგან მოვისმენთ. სხვა ცვლილებებთან ერთად საერთო აზრით პრინციპულია მაჟორიტარიული საარჩევნო სისტემის შეცვლა. ქვეყანაში ახალი საარჩევნო მოდელის დანერგვის აუცილებლობაზე საქართველოს პრეზიდენტმა 31 მარტს საკანონმდებლო ორგანოში მოხსენებით გამოსვლისას ისაუბრა. მან კოალიცია ქართულოცნებას წინა საარჩევნო დაპირება შეახსენა და პარლამენტს მიმდინარე საგაზაფხულო სესიის ფარგლებში მაჟორიტარული სისტემის შეცვლის საკითხის მსჯელობის დაწყებისკენ მოუწოდა. პრეზიდენტის მოწოდებამდე რამდენიმე თვით ადრე ამ თემაზე საუბარი პარლამენტს გარეთ მყოფმა ოპოზიციურმა პარტიებმა დაიწყეს. არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებით დაკომპლექტებულმა ინტერპარტიულმა ჯგუფმა შეემუშავა მემორანდუმი, რომელიც არსებული საარჩევნო სისტემის შეცვლას ითვალისწინებს. მემორანდუმს საპარლამენტო ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები შეუერთდნენ. მოქმედ სისტემას აქვს სამი დიდი ნაკლოვანება. პირველი, დარღვეულია ამომრჩევლის ხმის წონის თანაბრობა, ანუ სიტყვაზე 20,000 და 100,000 ორივე ერთ დეპუტატს ირჩევს პარლამენტში, რაც არის პრინციპულად მიუღებელი. მეორე, არის უთანაბრობა მიღებულ ხმებსა და მიღებულ მანდატებს შორის, ანუ შეიძლება მიიღო 55% ხმების და მანდატების მიიღო 75%. ანუ სისტემა გაპარინებს 30% მანდატებისას და მესამე ძალიან დიდია ამორჩეულის ხმის დანაკარგი. ანუ მაჟორიტარული არჩევნების დროს ერთი იმარჯვებს და ყველა დანარჩენზე მიცემული ხმა ნოლდება. სპეციალისტები განმარტავენ, რომ ოპოზიციის მიერ შემოთავაზებული მოდელი დღეს არსებულ საარჩევნო სისტემას მნიშვნელოვნად ცვლის. მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, მაგალითად 2014 წლის ადგილობრივი არჩევნები და მისი შედეგები ჩვენ განვაზოგადოთ, ჩავთვალოთ, რომ ეს იყო საპარლამენტო არჩევნები, რა შედეგები დადგებოდა მოქმედი საარჩევნო სისტემით, მივიღებთ, რომ საქართველოს მასშტაბით, ვთქვათ, კოალიცია ქართულ მოწმობა მართულმა კოალიცია მიიღო სადღაც 48-49% ხარდაჭერისა და რო ყოფილიყო წმინდა პროპორციული არჩევნები, ის მიიღებდა 150 მანდატის 49, სადღაც 50, სადღაც 80 მანდატამდე. მოქმედი სისტემით მიიღებდა უკვე 120-მას. ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობას, ანუ განსხვავება არის სადღაც 20-25%-ში, ანუ ეს სისტემა იძლევა საშუალებას, რომ 20-25 მანდატით მეტი მიიღოს, ვთქვათ, რომელიმე ერთმა პარტიამ, ვთქვათ, გამარჯვებულმა. საკუთარი წინადადება არსებული საარჩევნო სისტემის შეცვლასთან დაკავშირებით არასაპარლამენტო ოპოზიციამ ჯერ პარლამენტის თავმჯდომარეს, ხოლო შემდეგ პრეზიდენტს გააცნო. ამის შემდეგ კი საკანონმდებლო ორგანოს შესთავაზა. თუმცა მართულ პარტიაში მიიჩნევა, რომ წარმოდგენილ ვარიანტს საკონსტიტუციო ცვლილებები ესაჭიროება, რაც შესაძლოა 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ვერ მოესწროს და ამ სისტემის ამოქმედება სავარაუდოდ მომდევნო 2020 წლის არჩევნებისთვის იქნება შესაძლებელი. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად ჩვენ უნდა შევცვალოთ ოლქების საზღვრები. უნდა წავიდეთ ოლქების გათანაბრების საკითხი. სრულად ვიზიარებ იმას, რომ ოლქების გათანაბრება აუცილებელია, რათა ადამიანებს ჰქონდეთ ყველას თანასწორი ხმა. ვენეციის კომისია გვეუბნება, რომ როგორც მინიმუმ ერთი წელი მაინც უნდა იყოს არჩევნებამდე, როგორც მინიმუმი, თორე ისე ჯობია, რომ იყოს 2-3 წელი, როდესაც ასეთი ცვლილება ხორციელდება. ოპოზიციის მიერ წარმოდგენილ მოდელს დადებითად აფასებს კოალიციაში შემავალი ორი პარტია, რესპუბლიკელები და ეროვნული ფორუმი. თუმცა მათი განმარტებით ამ საკითხზე კომპრომისი გუნდის შიგნით შედგა და საბოლოო ჯამში კოალიციამ ერთობლივი გადაწყვეტილება მიიღო.
ჩვენ პარტია 35-ით, 37-ით წლის წინ ამბობდა ამას, რომ გვინდა პროპორციული არჩევნები. Უბრალოდ მიღწეული არის ის შედეგი, რაც არის მიღწეული. ახლა პოლიტიკა არის და მოლაპარაკებაა და პარტიებია და მოსაზრებებია. Თუ ვინმე არ უნდა გაითვალისწინოს პოლიტიკა, მოლაპარაკებები და კომპრომისები, ეს მათი საქმე. Სახელისუფლებო პარტიის ამ გადაწყვეტილების გამო საპარლამენტო ოპოზიცია მიმდინარე კვირაში ბოიკოტი გამოაცხადა და პლენარული სხდომის დროს პროტესტის ნიშნად რეგისტრაცია არ გაიარა. Თავის მხრივ შეთანხმების შემთხვევაში არ არის გამორიცხული არასაპარლამენტო ოპოზიციამ ბოიკოტი 2015 წელს ჩასატარებელ შუალედურ არჩევნებს გამოუცხადოს. Მე მინდა ყველა ოპოზიციურ პარტიას, ვინც გამოეხმაურა ჩემს ინიციატივას შუალედური არჩევნების ბოიკოტირების შესახებ, ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო. Ეს ნამდვილად საერთო საქმეა და ეს არის ის პოლიტიკური მექანიზმი, აბსოლუტურად სამართლიანი, აბსოლუტურად სამართლებრივი, ესე ვთქვათ, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას იმისათვის, რომ სრულიად მსოფლიომ დაინახოს, რომ ხელისუფლება თავისი ძალაუფლების გახანგრძლივებისთვის იბრძვის, ხოლო ოპოზიცია რეალურად სამართლიანი არჩევნებისთვის. Არასაპარლამენტო ოპოზიციამ საკანონმდებლო ორგანოში მხარდამჭერ დეპუტატებს ხელმოწერების შეგროვებისკენ მოუწოდა, რომლის საფუძველზეც არსებული საარჩევნო სისტემის შეცვლასთან დაკავშირებული საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელება შესაძლებელი გახდება. ოპოზიციის წარმომადგენლების განცხადებით, 76 დეპუტატის საჭირო ხელმოწერიდან ამ დროისათვის 59 უკვე არსებობს. ინტერპარტიული ჯგუფის წევრები კიდევ ერთი პოლიტიკური მექანიზმის ამოქმედებას გეკმავენ. მათი მოთხოვნის გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში ოპოზიცია შემოდგომისთვის ფართო მასშტაბიანი საპროტესტო აქციების დაწყებას არ გამორიცხავს. ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო. პირველ რიგში, მაჟორიტარული სისტემის გაუქმების მოთხოვნას ძალიან დიდი ხმაური მოყვა საკანონმდებლო ორგანოში, რასაც რა თქმა უნდა ბოიკოტ შეუერთა საპარლამენტო ოპოზიცია, მათ შორის თქვენს. მინდა კითხოთ ბოიკოტის მიზეზი და რეალურად რას შეცვლის, მოესწრება თუ არა რეგიონულ პროპორციული საარჩევნო სისტემის შემოღება 2016 წლამდე. პირველ რიგში მინდა ხაზი გავუშვა იმას, რომ პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები შეთანხმდნენ ისეთ სისტემაზე, რომელიც არისახავს რომელიმე სისტემის წინააღმდეგ წასვლას. შეთანხმდნენ ისეთ სისტემაზე, რომელიც საქართველოს ტიპის ქვეყნისთვის არის ყველაზე ადეკვატური და ყველაზე მოსარგები. დღეს საქართველოში მოქმედებს შერეული სისტემა, სადაც ერთ პალატაში, პარლამენტის ერთ პალატაში ვირჩევთ როგორც მაჟორიტარული წესით პარლამენტარებს, ასევე პროპორციული წესით. ამგვარი სისტემა არ არსებობს არც ერთ სხვა ქვეყანაში, გარდა პოსტსაბჭოთა სივრცისა. ჩვენი მოსაზრებები დღეს ქვეყანაში უნდა შეიქმნას ისეთი სისტემა, რომელიც პირველ რიგში უზრუნველყოფს ამორჩეველთა ხმების თანაბრობას და მეორე რიგში საზოგადოების მხარდაჭერის ადეკვატურ და პროპორციულ ასახვას საქართველოს პარლამენტში. რას ნიშნავს ეს? 2006 წლის მერე ჩატარებული არჩევნები, რომელიც ამ სისტემით ტარდებოდა და მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს სისტემა შემოიღო ნაციონალურმა მოძრაობამ, ყოველთვის ხელისუფლება იღებდა უფრო მეტ მანდატს, ანუ უფრო მეტ ადგილს არჩევით ორგანოში, ვიდრე მას ჰქონდა და გააჩნდა მხარდაჭერა. ამის მიზეზი იყო ერთი რამ: უფრო ნაკლები მხარდაჭერით მიიღო უფრო მეტი ხმები. დღესდღეობით ხელისუფლების ამოსავალი წერტილი არის ის, რომ ისინი არ ამბობენ და ვერ ამბობენ, რომ ჩვენს მიერ შემოთავაზებული სისტემა რაიმე ფორმით შეუსაბამოა, უსადეგია საქართველოსთვის ან გამოუყენებადი. პირიქით, ესენი ეთანხმებიან ამას, მაგრამ საუბრობენ, რომ ეს 2020 წელს უნდა იყოს. ამის ერთადერთი მიზეზი არის ის, რომ მათ უნდათ 2016 წელს გამოიყენონ ეს სისტემა სათავისოდ და ნაკლები მხარდაჭერის პირობებში, დღეს ჩვენ ვხედავთ ქართულ ოცნებას, პრაქტიკულად 36%-იანი მხარდაჭერა აქვს, შეძლონ უმრავლესობის მოპოვა. მხოლოდ ეს მიზეზი არსებობს ამისათვის. დროის თვალსაზრისით კოალიციაში არიან პოლიტიკური პარტიები, რომელმაც კარგად იციან და ჩვენ ერთად ვიყავით მაშინ, როდესაც ხელისუფლებას, ნაციონალურ მოძრაობას თავის დროზე პირდაპირ ვეუბნებოდით, რომ მზად ვიყავით გაგვეტარებინა აბსოლუტურად ყველა რეფორმა სულ რამოდენიმე თვის განმავლობაში, მათ შორის საარჩევნო სიებთან დაკავშირებით, ბიომეტრიზაციასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სისტემის რეფორმას არ ჭირდება არაფერი, გამზადებულია საკონსტიტუციო ცვლილებების პაკეტი, გამზადებულია ქვემდებარე კანონებში შესატანი ცვლილებები და ეს გამზადებული არის არა კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მიერ, არამედ გამზადებულია არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, რომელებიც რეალურად ხარს უჭერენ ამაზე და უპრეცედენტო კონსტიტუცია შექმნილი. მოსწრებადობის თვალსაზრისით აბსოლუტურად მოსწრებადია. ერთადერთი ჩვენ რაც გვაკლია, ეს არის
მართველი კოალიციის უფრო სწორედ დიდი პოლიტიკური პარტიის კოალიციაში ქართული ოცნების პოლიტიკური ნება. როგორ ფიქრობთ, რამდენად იქნება რეგიონულ პროპორციული საარჩევნო სისტემა გარანტი იმისა, რომ ამ მოჩვლის ხმა საკანონმდებლო ორგანოში იქნება დაცული, გარდა ამისა, რომ ის დაუშვათ ხმას მიცემს მისთვის ასრულებ კანდიდატს და ბუნებრივია ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი მოხვდება პარლამენტში. თქვენი და ჩემი ხმა არ იქნება ფაში განსხვავებული, ანუ ჩვენ დღეს საქართველოში გვაქვს ის, რომ 4 5 6 7 8000 ამომრჩეველი ირჩევს ერთ პარლამენტას, ანუ 6000 ადამიანის ხმა არის საკმარისი იმისათვის, რომ ერთი ამომრჩეველი ერთი მანდატი იქნეს განსაზღვრული საქართველოს პარლამენტში, ხოლო მეორე შემთხვევაში გვაქვს სადაც 100 160000 ამომრჩეველიც ირჩევს ერთ მანდატს, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულ სტოვებს თქვენს და ჩემს ხმას შორის ფას. ამას ვუყოთ და მეორე, თუ საქართველოს მოსახლეობის 50%, 55% უჭერს ხარს რომელიმე ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, შესაბამისად ის კონკრეტული პოლიტიკური ძალა საქართველოს პარლამენტში მიიღებს 50-55% მანდატებისა და არა 60-65 და ასე შემდეგ. თუ რომელიღაცა კონკრეტული პოლიტიკური ძალა აქვს 30%, ის 30% უფრო იქნება წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. ანუ თქვენი შეხედულებები, ჩემი შეხედულებები და ნებისმიერი სხვა ადამიანის შეხედულებები პროპორციულად იქნება ასახული საქართველოს პარლამენტში. მაგრამ ამბობენ, რომ ახალი საარჩევნო სისტემის შედეგად, შემოღების შედეგად შესაძლებელი იქნება პარლამენტი იყოს მრავალპარტიული და ამდენად საზოგადოების ინტერესი უფრო მეტად იქნება გათვალისწინებული, რამდენად ექნებათ ახალ პოლიტიკურ პარტიებს და ზოგადად ნაკლებად ცნობილ პარტიებს საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრის საშუალება ამ უკანასკნელი საარჩევნო სისტემის შემოღების პრინციპით. ამ შემთხვევაში სამხარეო პროპორციული ზუსტად იმაზე მიუთითებს, რომ რეგიონალური წარმომადგენელი იქნება უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ მხარეებში იქნება კონკრეტული სიები, სადაც ადგილობრივი ლიდერები აირჩევიან და ეს სისტემა, რასაც უზრუნველყოფს, არის პოლიტიკური პლურალიზმი. ეს არის ის, რომ საქართველოს პარლამენტი გვექნება მრავალპარტიული პარლამენტი და ამ მრავალპარტიული პარლამენტის პირობებში იქნება ანგარიშვალდებულობის უფრო მაღალი დონე და შესაბამისად ხელისუფლების ეფექტიანობის უფრო მაღალი დონეც. მაჟორიტარების ინსტიტუტი საქართველოს სამწუხაროდ და მე რა თქმა უნდა ამას არ მიუსადაგებ აბსოლუტურად ყველა მაჟორიტარს, საკმაოდ ცუდი ტრადიციების მატარებელია და პრაქტიკულად იქ არიან მაჟორიტარები, რომლებიც წლების განმავლობაში იცვლიდნენ პოლიტიკურ პარტიებს, მაგრამ იყვნენ კონკრეტული ოლქის წარმომადგენლები და ისინი რაღაცა ადგილობრივი თვითმმართველობის ზედამხედველ პირებად იქცნენ. და უფრო მეტიც, ხელისუფლება ამ ადამიანებს ხშირ შემთხვევაში და ბატონი ბიძინა ივანიშვილი თავის დროზე პირდაპირ უწოდებდა როგორც ადგილობრივ ფეოდალებს და ოლიგარქებს. აქედან გამომდინარე, ეს სისტემა არის პრობლემული. კიდე ხაზს გაუსვამ, არც ერთ ქვეყანაში, ევროპაში, არსად არ გამოიყენება ისეთი სისტემა, სადაც ერთ პალატაში, საქართველოს პარლამენტის ერთ პალატაში სხვადასხვა სახით აირჩევა საქართველოს პარლამენტარი. რა თქმა უნდა, მაჟორიტარული წესი მისაღებია, თუ მაჟორიტარული წესი მთლიანად შეხება ერთ კონკრეტულ პალატას და ეს არის განპირობებული ქვეყნის ისტორიული ტრადიციით. საქართველოს შემთხვევაში ეს პრობლემა. ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, საზოგადოება სულ უფრო ნაკლები ნდობით არის გამსჭვალული არჩევნების სადმი და ეს ბოლო დროს ყველასთვის არის ცნობილი. როგორ ფიქრობთ, ამ შემთხვევაში ახალ სისტემაზე როცა ვსაუბრობთ, რეგიონულ პროპორციულ საარჩევნო სისტემის შემოღებაზე, ამ აღნიშნული სისტემით დაუბრუნდება თუ არა საზოგადოებას ნდობა არჩევნებისადმი? რა თქმა უნდა, ნდობის ხარისხი ამაღლდება, ვინაიდან ეს თითოეული ჩვენი მოქალაქე დაინახავს იმას, რომ ის მის მიერ მიცემული ხმა, მის მიერ მხარდაჭერილი პოლიტიკური პარტია არის შესაბამისად და ადეკვატურად წარმოდგენილი და კონკრეტულ პირებს, კონკრეტულ პარლამენტარებს არ ექნებათ იმედი საკუთარი ბიზნეს ზეგავლენების, საკუთარი, არ ვიცი, ფინანსური რესურსების ან სხვა ზეგავლენის, არამედ ისინი დამოკიდებულები იქნებიან იმ პოლიტიკის გატარებაზე, რომელსაც მოაქვს ყოველდღიური სიკეთე თითოეული ჩვენი თანამოქალაქისათვის. აქედან გამომდინარე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური მდგენელი და აქედან გამომდინარე, საზოგადოება დაინახავს, რომ პოლიტიკაში იქნებიან პოლიტიკოსები და არა ბიზნესმენები და არა რაღაც კონკრეტული სხვა ინტერესის მატარებელი ადამიანები.
Baton Zuiat, pirul Rikshi, urmează să-l obarom, gamuna Het Troch, Ventan Sasaubrot. Sarcevno reforma, iar Sisakit Hiromozet, Zalian Didi, Mitkma Mutkmairo, Irohma Uric Parlamenti, sa Parlamentul Obosis, Armumat Gelebian Bobendrom, Sarcevno reforma, Skatare Bauriet, Steksmes Lamde, iar Sisakit Azlebeli. Sacina, de gotava, dam Sarcevno reforma, stan, Samharul Proporțiul Sistem, ce mă rebas, stan, dacă aușirebi, Arab, Sacina, de goara peri arts, sa Parlamentul Ombralul Sebastian, sa Obaria la Debze. Rom vermoistre, barăușlis, agnicișul reformist gătare băsheltz. Să vălăm între opoziție și casagonat, gansagutrebit naționalul mizrăvist casagonat vitui, rom mat reformist gătare, gătare bătu undodat, amestis condat puteliți chrătzele, magram mat izarga ugete biat. La ce e băcat? Cui nim crede am aseti reformist gătare, bizauțilul loc, ella vagiare, bătă, ella vam troari, sărce unu sistemă șesatuleli. Ես արսեբուլի սիստեմա վեր պասուխով սուկ է իմ ստանդարդև, սա ստանդարդև, պոլիտիկուր ստանդարդև, ծակարտելոշի գուակուստա, ես արի ձալիան մոծոնեբուլի, Եվրոկավշիրիս, Եվրոսապջոս կեղնեմիս միերիս, նաբիջեբի ռոմելի, չու են սարջևնո դեմոկրատիս, մի մարդուլ է պիտ կադավտ գիտ, արիս էրդի պրոբլեմա, ասետի տիպիս, մաժորիտարուլի սիստեմիս գաղուկմեմաս կավ ստավիսի մոծի նաղ� Rodesa, ce ni oponente bine, aboven, ici, damis musreba, oriata asta uxman, ci se izleba, ratkom, da, teoriul, damis musreba, se izleba. Hod, mat, armoudgenia, te smusreba, aserom, ce e naționalul mudraoba stanerta, tavisupal democratem stanerta, daucer, harsom, regionalul proporțiul, si aza gadavide, tan saierto, zogadat, proporțiul, lipkat, proporțiul, arceunem za gadavide, tam dro, ce ni ve coaliții, sumravle sobi, sakma, soliduri, nacili, mas armicem sam, canum proiect, ce sunt, gadzalian, romeli coaliția gake, te psaset nabic, Romeli martuoloba ga aketeps dedamitsis urgze erti mitkharit da shesadzlebeli amis shemdeg vimjelot. Rasats chvem tavazobt, es aris seriozula cin gadadgmuli nabiji. Jer erti 2020 tsilidan me mgoni aravitari problema ara akt im sistemaze gadasvlastan dakavshirebit, romelsats chvem tavazobt. 2016 chi ki moxteba majoritaruli olkebis gamsvileba, vinaidan aratanabrobis tema unda iknas dakhuruli da amastan ertad moxteba 50%-iani barieri shemogeba, romelits am archevnebis უკვე ძალიან მაღალ სტანდარტს და ასეთი ტიპის მაჟორიტარული ოლქების ასე ვთქვათ სიმყარეს და საიმედოობას საარჩევნო თვალსაზრისით უზრუნველყოფს. Baton Zuiat, paralele bigaketta, bolo, tweet martelobis arcevnebze, da, a sevec inia sarceno da pirebebze si osaubari. Da, ambobendrom, Constituția, zalen, bevgerit cu ambasanda ca și rebit hazgas, mitrom, ce ma colegi macikit hez, da, sveșekit hebirom, ina tweet martelobis arcevnebze, Constituția și scrie bebșevi, da, uri tweet adre. Aha, realul, teoria ta stă cu smetlam de tuki, practicul, ad upromet idrua darcenili. Rașe izleba, i-o strealul. Miza zimistram, este reforma ver și izleba gata. Kide vertel getuit. Cina arcevne bistros, samit uit adresa, arcevne codexi și evita culebe bitara Constituția și sa arcevne codexi ce în ganua horțiele, toras, si da, hloe bitulile bakedan, urmuz da ati, o zalian tui sobrivi, mega ahtit mașin, interfracțiul, gupi schemzoane, da zalian carga duicitura, pozitivuri nabigebic, am imartule bit gata dmuli, ce în oponente, stratcoa unda, ertisit uit, are avis. Arutcu am strom, ac ragața pozitivuri neabijebi ganhorțil da tanzalian bevri da seriozulat. Raușlis Hels, ideea de Hels, uite, Raușlis Hels, Helsușlis is, rom cartuli, oțnebis, coaliția și romeli, cedgeba, huti politicuri, organizații sagan, haos, moți în ardegebi, majoritarul sistemis ca ukmebas. Deha, esari, rat kvaunda, esari, esari, rat, vari politicuri problema, dar în acel sens, cu a problema, raunda e poste, es, Adamian, Birumlevi, Arian, წინააღმდეგი მაჟორიტარული სისტემის გაუქმებაზე მათი დიდი ნაწილი, ასე ვთქვათ, ერთგვარი კონსენსუსი და შეჯერება მოხერხდა, რომ 2020 წლის არჩევნებისთვის ისინი უჭერენ მხარს, რომ შემდეგი პარლამენტი იქნას არჩეული, ანუ 2016 წლის შემდეგი მოწვევის პარლამენტი იქნას არჩეული პროპორციული წესით. ეს ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ, არის პოლიტიკური ხასიათის თემა. ჩვენი მეგობრები თუ ოპონენტები, არ ვიცი, პოლიტიკური პარტიები, რომლებიც იკრიბებიან და გადაწყვეტილებს ღებულობენ, გვიცხადებენ, რომ იცით, ჩვენ უკვე კონსენსუსამდე მივედით. მთელი პოლიტიკური სპექტრი შევთანხმდით იმაზე, რომ უნდა იყოს პროპორციული არჩევნები და თქვენ ახლა კეთილ ინებეთ და ეს ასე განახორციელეთ. ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ
უწევთ ანგარიშს ყველას. Ჩვენ თვითონაც უნდა გითხრათ, რომ ამ თემებზე არაერთი მოსაზრება დაგვიფიქსირებია და არაერთხელ ქმედებებშიც ყოფილვართ, რომ ყოფილიყო საარჩევნო სისტემა გაუმჯობესებული. Მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობროა, რეალობა, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით დღეს, არის იძლევა ასეთი ტიპის ოპტიმალური გამოსავლის მოძებნის საშუალებას. Ეს ოპტიმალური გამოსავალია. Თუ ასეთ გამოსავალს ისინი მხარს არ დაუჭერენ, ასეთ შემთხვევაში მე დაახლოებით ალბათ შემდეგ თავიდან უნდა დაიწყოს. Ჩვენ 6 თვეა კოალიციაში ვართ, ძალიან ცხარე დისკუსიის რეჟიმში უნდა გითხრათ. ბატონზია, თქვენ თქვით, რომ ანგარიშს უწევთ ყველას და თავისთავად პოლიტიკურ გადაწყვეტილებები არ უნდა იყოს დაუშვათ რომელიმე ერთი სუბიექტის მიერ, მხოლოდ ერთპიროვნული. Თუმცა ამასთან დაკავშირებით, როცა ვსაუბრობთ საარჩევნო რეფორმაზე, გაჟღერდა ასეთი მოსაზრებაც საპარლამენტო უმცირესობის მხრიდან, საპარლამენტო ოპოზიციის მხრიდანაც, რომ ეს კოალიციისთვის არის ხელსაყრელი, საუბარია შერეულ საარჩევნო სისტემაზე და ეს კოალიციისთვის არის ხელსაყრელი და თუ კი გატარდება დროზე ადრე, ამ შემთხვევაში 2016 წლისთვის, თუ მოესწრება ახალი საარჩევნო რეფორმის გატარება, ანუ სამხარეო პროპორციული სისტემის შემოღება, ეს დააკარგვინებს კოალიციას ხმათა რაოდენობას. Კეთრით, ახლა ჩემთვისაც არ არის, ესე იგი, უცხო, ახლა არც ეს რეგიონალური პროპორციული თემა, არც მრავალმანდატიანი მაჟორიტარული ოლქების თემა, არც ერთი თემა და უნდა გითხრათ, რომ ჩვენ კოალიციას ხმების თვალსაზრისით და პარლამენტში უმრავლესობის მოპოვების თვალსაზრისით ამას თუ ასე დაინახავ და ასე იტყვი, მაშინ ესე იგი გეტყვით, რომ არაა ეს სწორი. როდესაც ჩვენ 50%-იან ბარიერზე მერების და გამგებლების არჩევნებს ჰქონდა სერიოზული დისკუსია და ვიყავით პირველ ეტაპზე ზე წინააღმდეგნი 50%-იანი ბარიერის დაწესების, მაშინ ოპოზიცია გვეუბნებოდა იმას, რომ აი, იმიტომ არაწესებენ 50%-იან ბარიერს, რომ ეშინიათ, რომ შემდეგ წააგებენ სადმე არჩევნებს, ვერ მოიგებენ და დავაწესეთ შემდეგ საბოლოოდ გავითვალისწინეთ ჩვენ ყველამ კარგად გახსოვთ საზოგადოების, არასამთავრობო სექტორის, პოლიტიკური პარტიების მოსაზრება, დავაწესეთ 50%-იანი ბარიერი და ამის გამო დაუშვათ რამე პრობლემები გამგებლების და მერების არჩევნებში არ შექმნია. იგივე ჩემი მოსაზრებით, ეს არგუმენტი, რომ პრობლემები შეიძლება ხელისუფლება შეექმნას, აქ მოსატანი არ არის. Მე გეუბნებით, ერთადერთი არგუმენტი და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ერთადერთი საკითხი, რომლის გამოც ეს ვერ ხერხდება 2016 წელს, ამის განხორციელება არის კოალიციაში შიგნით 100 და სხვადასხვა ობა და ჩვენ 6 თვეა ამ პოზიციის შეჯერებაზე საქმიანობთ. ეს არ არის ესე, რომ ახლა პრეზიდენტთან ერთი თვის წინ შეიკრიბა არასაპარლამენტო და საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები და იქ დაიწყო ეს პროცესი. ეს პროცესი დაწყებული გვაქვს გაცილებით დიდი ხანი. Და ბოლოსთვის მინდა კითხოთ, ორ კითხვას დაგისვამთ ერთდროულად, როგორც უმრავლესობის ერთ-ერთი წევრის მოსაზრება საინტერესოა ზოგადად სამხარეო პროპორციული სისტემის დემოკრატიულობასთან დაკავშირებით და აქვე მინდა პატარა პარალელი გავაკეთოთ. ბოლო დროს სულ უფრო ხშირად საუბრობენ, რომ არჩევნებისადმი საზოგადოების ნდობა სულ უფრო და უფრო იწევს ქვევით. როგორ ფიქრობთ, იძლევა თუ არა ეს რეფორმა, რომელიც გატარდა და თუნდაც 2020 წლისთვის, რას შეცვლის ერთი მხრივ ის საზოგადოებისთვის და მეორე მხრივ აიწევს თუ არა საზოგადოების ნდობა არჩევნებისადმი? არჩევნებში ადამიანების მონაწილეობა არ არის დამოკიდებული იმაზე, შენ მაჟორიტარული წესით ირჩევ თუ პროპორციული წესით ირჩევ. Როცა იყო პოლარიზებული არჩევნები, ამ ლოგიკით, რომ ვთქვათ, ჩვენ ახლა როცა ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ებრძოდა ერთმანეთს 2012 წელს, ეს სისტემა, რომელიც შესაძლებელია, რომელსაც ყველა ვამბობდით, ამომრჩევლის 90%-ზე მეტი გამოვიდა ფაქტიურად, ვინც საქართველოში იყო. 2,200,000-300,000 მკაცმა მიიღო მონაწილეობა არჩევნებში. Ანუ აქ სისტემის ვარგისიანობის გამო კი არ მოდის ამომრჩეველი, ან არ მოდის. გააჩნია როგორია პოლიტიკური დაძაბულობა. მე იმედი მაქვს, რომ არასოდეს არ იქნება ისეთი სამკვდრო სასიცოცხლო დაპირისპირება არჩევნების დროს, რომ აი წყდებოდეს ფაქტიურად ომის რეჟიმში საარჩევნო ბედი, არამედ იქნება ცივილური, ევროპული და მშვიდი არჩევნები ყოველთვის ქვეყანაში. პოლიტიკოსების მიერ გაკეთებული შეფასებებით, რომ ეს თავად სამხარეო პროპორციული გნებავთ რეგიონულ პროპორციული საარჩევნო სისტემა, რომ არის დემოკრატიული და იძლევა საშუალებას, რომ მრავალპარტიული იყოს პარლამენტი, ალბათ გარკვეულწილად საზოგადოებისთვის ეს მნიშვნელოვანია, რომ იცოდეს, რომ მისი ხმა საზოგადოების 90%-ს არც აინტერესებს და მაინც და მაინც ვერ არის გარკვეული რას ნიშნავს რეგიონალური პროპორციული, რას ნიშნავს
გამოიყენოს მაჟორიტარული და ასე შემდეგ. ეს უნდა გავარკვიოთ ჩვენ პოლიტიკოსებმა და სწორი სისტემა უნდა შევთავაზოთ საზოგადოებას. ჩვენ სწორი სისტემით მივდივართ. რაც შეიძლება რომ არჩევნებზე ცოტა რაოდენობის ხალხი მოდის, კიდე ერთხელ ვამბობ, როცა არ არის ისეთი პოლარიზებული პოლიტიკური წინასაარჩევნო კამპანია, როგორიც ეს იყო 2012 წელს, ხალხი ნაკლები მოდის. გერმანიაში არჩევნებზე, საფრანგეთის არჩევნებზე, იტალიაში არჩევნებზე, ესპანეთში არჩევნებზე, წადით ნახეთ დანიაში, ნორვეგიაში, შვეციაში რა რაოდენობის ხალხი მოდის არჩევნებზე. Და იმიტომ კი არ მოდის დაბალი რაოდენობის და დაბალი პროცენტის ხალხი ამ ქვეყნებში, რომ საარჩევნო სისტემა არენდობიან ან არ ნახულობენ. Არამედ ეს არის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოცემულობა მშვიდ და დაწყნარებულ ქვეყნებში, სადაც დაუშვათ ქვების როლით არ ატარებენ არჩევნებს, იმ ქვეყნებში საარჩევნო აქტიურობა ადამიანების როგორც წესი არის 50%-ის ფარგლებში. Ეს არის ის რეალობა და ეს არის ის დაუშვათ პოლიტიკური მიმართულება, საიტად ჩვენ მივდივართ. Არ არის აუცილებელი, რომ არჩევნები იყოს ისეთი დაპირისპირებული, როგორიც ჩვენ მქონდა 2012-ში. ასეთი იყო ბოლო რამდენიმე დღის მნიშვნელოვანი თემები. მომდევნო კვირის მთავარ საკითხებზე შემდეგ შაბათს გიამბობთ. მეორე არხის ეთერში შაბათიდან შაბათამდე დაელოდეთ გადაცემას ჩვენი პარლამენტი.